მოგესალმებით, შემო მეგობრებო. თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და აგრეთვე საჯარო ესე იგი თემატური გაშლები ტაროსგან. პროგნოზები და ინფორმაციები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროსგან ინფორმაცია, რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ. რა პერსპექტივები ჩანს უახლოეს პერიოდში თქვენთვის? ესე იგი, რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ. რა პერსპექტივები ჩანს უახლოეს პერიოდში თქვენთვის? თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ორ ვარიანტად. რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ უახლოეს პერიოდში და რა პერსპექტივები ჩანს თქვენთვის? პირველი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც საუბრობ, ვიზედაც წამოვა ინფორმაცია, აბა ვნახოთ. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ახლა ხედავთ რაღაც პრობლემებში ოშოძენ ტარო, თქვენ გინდათ რაღაცა რომ დაამთავროთ, შეიძლება ეს უკვე დამთავრებულიც არის და აბა ნახოთ რასთან არის დაკავშირებული ეს დასასრული. რასთან არის დაკავშირებული ვნახოთება. თქვენ ძალიან შორს გახართ უკვე ამ რაღაც, რასაც ამთავრებთ, რაც გინდათ რომ დაამთავროთ, უკვე აი ძალიან მობეზრებული, ძალიან ნეგატიურად გახართ, შეიძლება ითქვას, აი ძალიან მოგაბეზრად თავი და ძალიან მტკივნეული გახდა ეს თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის და გსურთ თავისუფლება. აი შეიძლება ითქვას, გახრჩობთ უკვე ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც ხართ. გინდათ თავისუფლება, გინდათ რომ გაარღვიოთ რაღაც აი ეს შებოჭილობა და გახვიდეთ, აი არ ვიცი, რაც გწურიათ რომ მოხდეს, გესმით? აი რაც გინდათ რომ აი გენატრებათ რაღაცა თავისუფლება და რაღაც აი ის რაც გინდათ. აი თქვენი შესაძლებლობები არის დიდი. თქვენ შეგიძლიათ რომ ეს გააკეთოთ, რაც თქვენ გინდათ. და აბა ნახოთ, რისი დაწყება გსურთ. რისი დაწყება გსურთ? სხვადასხვა საკმაოდ ამბიციური ხართ. გინდათ რაღაც ეპოტინებით, რაღაც ისეთ რაღაცებს, რაც შეიძლება თქვენი არ იყოს. მოდით ნახოთ, აბა რამდენად შეგწევთ ძალები და ენერგია აი ამ რაღაცის შესრულებისთვის. ნახოთ, რამდენად შეგწევთ ენერგია. თქვენ მზად ხართ ყველაფრისთვის, ყველა სიძნელისთვის. ხართ მეგობრული, შეგიძლიათ კარგი მეგობრობა, კარგი პარტნიორობა, ხართ უანგარო და უღალატო. თქვენ ხართ უღალატო, მაგრამ თქვენს მიმართ როგორ არიან? თქვენს მიმართ თქვენ ამას ძალიან განიცდით, რომ არ არიან ადამიანები თქვენს მიმართ ისე, როგორც თქვენ ხართ მათ მიმართ. ძალიან ხშირად ქონიათ ღალატი ადამიანების მხრიდან, ძალიან ხშირად ქონია, იგი გრძნიათ ზურგს უკრიდან, აი თქვენ საწინააღმდეგო რაღაცა საუბრები, საქციელი, მოქმედებები ხშირად ქონიათ ცხოვრებაში ასეთი რაღაცეები და როიტყვენ, აი გაგიტარებიათ, უპასუხოთ. მაგრამ რა ხდება, იცით, უპასუხოთ, გაგიტარებთ, მაგრამ ეს თქვენში არის ჩახშობილი, თქვენში გროვდება აი ეს
ერთხელ არ უპასუხებთ, მეორედ არ უპასუხებთ, უკვე მესამედ და აი თქვენში იგროვებთ აი ამ დარდს, აი ამ უკმაყოფილებას ადამიანების მიმართ და დაიღალეთ ძალიან. ძალიან. აი ეს ენერგია, ეს უარყოფითი ენერგია, რასაც თქვენში აგროვებთ, ხო, ეს გამოთავისუფლებას ცდილობს. გესმით? გამოთავისუფლებას და ამას უნდა გამოსვლა, გამოთავისუფლება, თორემ თქვენ გადაიწვევით, ჩემო კარგო, ეს უნდა გამოუშვათ, უნდა გამოუშვათ ბოლი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აი როგორც შაიდანი რო დუღს ადუღდება, ადუღდება და ბოლოს ხო უშვებს, აი ისე უნდა გამოუშვათ თქვენ, აი სიბრაზე, ნაწყენობა, ეს აუცილებლად, ეს არის თქვენი გასაკეთებელი, რომ რამენაირად განთავისუფლდეთ თქვენ ამ წყენებისგან, რომელიც დაგიგროვდა თქვენ ადამიანების მიმართ. თქვენ ხართ ძალიან მეგობრული, მინდა კიდევ ამაზე გაგამახვილებინოთ ყურადღება, ძალიან მეგობრული და ძალიან სასურველი ადამიანი სხვადასხვაშორის მეგობრობაში, ურთიერთობაში. თქვენი მოწიფულობა, თქვენი ეს განსაცდელი, ეს ტკივილიანი განსაცდელი, გაძლევთ დიდ გამოცდილებას, დიდ სიბრძნეს. თქვენ ამას ყველაფერს იტანთ ძალიან დიდი ადამიანობა გაქვთ, აი რაღაცნა ბუნებრივად ძალიან მშვიდად იტანთ. იცით რა, სხვა თქვენს ადგილზე ალბათ ქვასისროდა, მაგრამ თქვენ არ, ამას ყველაფერს ძალიან მოთმინებით უყურებთ და ძალიან აი დიდსულოვნად იქცევით თქვენ აი ამ ბრიყვი ადამიანების მიმართ, რომლებიც ძალიან ხშირად ეცადნენ, რომ თქვენ ზურგს უკან ორმო გაეთხარათ, რომ ზურგს უკან თქვენზე ეჭორავთ, რომ თქვენ ზურგს უკან რაღაცა ცუდი ეთქვათ და ცუდი მოემოქმედებინათ. გესმით? დიდსულოვანი ადამიანი. აბა ვნახოთ ახლო მომავალში რას იზავს ეს დიცულოვანი ადამიანი. დიცულოვანი ადამიანი ეცდება ყველანაირად, რომ აი ამ განსაცდელებისაგან განთავისუფდეს. თქვენ აცნობიერებთ უკვე თქვენს მდგომარეობას და უკვე მიხვედით იმ ზომამდე, რომ თქვენ უნდა განთავისუფდეთ, სხვა გზა არ არის. თქვენ ეს გზა გაქვთ, უნდა აი რო იყვნენ ქურქი უნდა გაიხადოთ, აი ეს ძიმე, სიმძიმე უნდა განთავისუფლდეთ და გაიხადოთ და მოიშოროთ. როგორც აი შემოჭილობ, როგორც შემოტმასნილი რაღაცა ნიღაბი, რომელიც ისე არის მოკრული თქვენზე და ქტანჯავთ. ამას თქვენ აცნობიერებთ, ეს არის მთავარი არკანი და ჩანს თქვენი სუფთა სული, თქვენი უღალატო სული, აი ნახეთ როგორი უღალატო სული. იცით რა არის, ყველაფერი ზეცაში იწერება, ჩემო კარგო, გული არ გაიტეხოთ. ზეცაში იწერება, ამას ყველაფერს ღმერთი ხედავს და სამყარო. სამყარო დაგიფასებთ ამ საქციელს. ისეთ დროს დაგიფასებთ, როცა თქვენ არ ელოდებით. და რა პერსპექტივები ჩანს, მოდით აბა ვნახოთ უახლოვეს პერიოდში. რა პერსპექტივები ჩანს თქვენთვის? პერსპექტივა. უახლოეს პერიოდში ჩანს თქვენი დაახლოება პიროვნებასთან, რომლისგანაც დიდად ერთგულებას ნუ მოითხოვთ. ეს პიროვნება არის დროებით შემოსული თქვენ ცხოვრებაში. ნუ შეიძლება თქვენ გაკმაყოფილებდეთ ეს ურთიერთობა რაღაცა დროებითი. აი ამას თუ პერსპექტივა ქვია, ნუ არ ვიცი ვისთვის როგორ, ხო? ურთიერთობა ჩანს, პირადი ურთიერთობა. და ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელება როგორ ჩანს. ამ ურთიერთობის გაგრძელება, ეს ურთიერთობა თქვენ გაგაბედნიერებთ რაღაც გარკვეულ წილად. თუმცა თქვენ გრძნობთ, რომ ეს ურთიერთობა არ არის დიდ პერიოდზე გათვლილი, მაგრამ რა პერიოდზედაც არის, აი დროებითია თუ რაც არის, თქვენ კარგად გრძნობთ თავს. აბა ვნახოთ პერსპექტივა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ურთიერთობის პერსპექტივა, ჩემო კარგო, დგება თქვენს აი ამ ორგულ ადამიანთან, დგება მომენტი, როცა არის გარდაუვალი ეს მომენტი, როცა სტრეს მიიღებ თქვენ ამ პიროვნებისაგან, ანუ რა, ღალატი რა თქმა უნდა, ხო? იმიტომ რომ ჩანს მესამე პიროვნება აი ამ ურთიერთობაში, რომლისგანაც გადაიხრება ეს საძაკელი პარტნიორი თქვენი. და ჩანს თქვენი გამოფიტვა, ემოციური გამოფიტვა და მინდა აქვე გითხრათ, ჩვენ რისთვის ვაკეთებთ ამას, ამ გაშლებს, ხო? რომ თქვენ უნდა იყოთ ფრთხილად ამ ურთიერთობაში. მიიღეთ ეს ურთიერთობა როგორც ფიზიკური სიამოვნება და მეტი არაფერი. ნუ დაამყარებთ იმედებს ამ ურთიერთობაზე, ხომ გესმით?
დიდ იმედებს ნუ დავყარებთ ამ ურთიერთობაზე. ეს არ არის ის პიროვნება, რომელიც გვერდით დაგიდგებათ, რომელიც თქვენთან ერთად ოჯახს შექმნის. ამ პიროვნებისთვის ეს ღირებულებები არაფერს არ წარმოადგენს. ამიტომ სერიოზულად ნუ მიიღებთ, გაერთეთ. აი, გაერთეთ, მიიღეთ როგორც მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, რადგანაც არა, გაერთეთ ისიყვარულეთ და გაუშვით დროულად თავის გზაზე. ძალიან ბევრ დროს ნუ დახარჯავთ ამ პიროვნებაზე, მაგისი თქმა მინდა. ხო, შემდეგ, აბა კიდევ გარდა ამისა, რა სასიკეთო ცვლილებები, რა სასიკეთო კეთილი, კარგი, პოზიტიური ცვლილებები გელოდებათ თქვენ ახლო მომავალში. თქვენ ახლო მომავალში აღმოჩნდებით რაღაც ისეთ სიტუაციაში, როცა დაიბნევით, იცით, როგორ მოიქცეთ, არ იცით, ეს არ ეხება პირად ურთიერთობას. ეს რაღაცა გარდამავალი პერიოდი იდგება თქვენ ცხოვრებაში, როცა არ იცით, როგორ მოიქცეთ. შეიძლება ითქვას, ეს არის რაღაც კარმული მდგომარეობა, როცა რაღაცა ახალია თქვენთვის, ამოუცნობი, რაღაც ვერ მიხვდახართ, რა გზაზე გეხართ, სად მიყავხართ ამ გზას, გესმით? აი, რაღაცა ძილღვიძილში ხართ თითქოს. რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს თქვენი არ არის. ამისათვის თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ უკვე დრო არის, რომ გამოფხიზლდეთ. დრო არის, რომ რაღაცა სხვა გზას დაადგეთ. დრო არის, რომ რაღაც სხვა გზებს მიმართოთ, იმიტომ რომ ეს გზა პირდაპირ რო ვთქვათ, ტაძართან ვერ მიგიყვანთ და არ მიგიყვანთ, იმიტომ რომ ეს არ არის თქვენი გზა. გესმით? აბა ვნახოთ, როგორ თუ ჩანს პერსპექტივა თქვენი ჭეშმარიტი გზის მონახვის. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. თქვენი ჭეშმარიტი გზის მონახვის, აი ნახეთ, თქვენი გზა. თქვენ გზას აუცილებლად მონახავთ ჩემო კარგო, აუცილებლად ლოცვების, მედიტაციების გზით თქვენ აუცილებლად მონახავთ. თქვენ არ ხართ განწირული ადამიანი, თქვენ ხართ ღვთისაგან საყვარელი ადამიანი, სამყარო თქვენს გვერდით დგას და აი მინდა პირდაპირ აქტოვანებული ვარ აი ამ ინფორმაციით პირველი ვარიანტისთვის, რომ მიუხედავად აი ამ რაღაცა ქარბორბალა ცხოვრებისა, თქვენ მაინც მონახავთ თქვენს გზას, თქვენს სულიერ სიმშვიდეს. და მოსალოცად გაქვთ საქმე, რომ მიუხედავად აი ამ ძიმე ცხოვრებისა და ამ ძიმე ემოციებისა, თქვენ სულიერ სიმშვიდეს და თქვენს ადგილს ნახულობთ. თქვენს ადგილს. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ნახეთ, აი ეს პირველი ვარიანტი ასეთნაირად გამოიყურება, ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზი, აი ესეც მინდა გაჩვენოთ, ეს კარმული ურთიერთობის არკანი რო ამოვიდა. აი ნახეთ, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დადგება ისეთი მომენტი, რომელიც ძალიან დაგაფიქრებთ. აი ესე გამოიყურება ეს ყველაფერი. აი ნახეთ. ეს არის პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე: რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ. რისი დამთავრება და რისი დაწყება გსურთ. რა პერსპექტივები ჩანს უახლოვეს პერიოდში თქვენთვის? აქ შეიძლება უფრო სხვანაირადაც დამესვა შეკითხვა, ანუ რას დამთავრებდით და რას დაიწყებდით? ალბათ ესე ჯობია რა, სათაურში ალბათ ესე დავწერ. რას დამთავრებდით, ეხლა თქვენი ნება რომ იყოს, რას დამთავრებდით და რისი დაწყება გსურთ, რას დაიწყებდით? მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. თქვენ როგორ ხედავთ აბა ეხლა? გოშოძინთა რო როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ რაღაც ხიბლში, რაღაც დიდ სიამოვნებაში ხედავთ და ძალიან კმაყოფილებაში ხედავთ. რა ხდება? აქ ფრენდს რაღაცა თითქოს დარწმუნებული ხართ, რომ ესე იქნება სულ.
ძალიან საშიში მდგომარეობაა სხვათაშორის მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად დარწმუნებული ხართ, რომ სულ ესე იქნება თქვენი მდგომარეობა, თქვენ არც კი ფიქრობთ მარცხზე, თუ ოდესმე იქნება ასეთი რამე. კი ბატონო, ღმერთმა ქნოსო, სულ ესე იყოთ. რა პერსპექტივები ჩანს თქვენთვის? არ, უბრალოდ აქ კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს. რისი დამთავრება გსურთ? აბა ნახოთ, რისი დამთავრება გსურთ? რას დაამთავრებდით თქვენ? რას დაამთავრებდით? მიუხედავად იმისა, რომ თქვენი კმაყოფილება ჩანს ცხოვრებით, ეხლანდელი თქვენი ცხოვრებით, მაინც რაღაცა ემოციური მდგომარეობა გაქვთ. შეიძლება ფიზიკური მდგომარეობა. აი, გადაღლილი, გამოფიტული. აი, ეს გსურთ, რომ დაამთავროთ. ეს გსურთ. ეხლა როგორც ვხედავ, მე აი ეს სიამენი, რაც ჩანს აქ, არის თქვენი შრომით მოპოვებული. და აი ეს შრომა იმდენად გადამეტებულია, რომ ცდება უკვე თქვენ შესაძლებლობებს და თქვენ იფიტებით უბრალოდ ფიზიკურად და სულიერად. და აი გსურთ აი ამისი დასრულება, აი ამისი დამთავრება, იმდენად ხართ დაღლილი. და ვნახოთ, აი ნახეთ, ცოტა არ იყოს ჯანმრთელობის პრობლემაც, კი არ იყოს აი აქ ძალიან აქტუალური, გესმით, ამ გადაღლასთან დაკავშირებით ჯანმრთელობის პრობლემა. და რას დაიწყებდით? აბა ვნახოთ, დამთავრება გასაგებია. აბა რას დაიწყებდით ამასთან ერთად? რას დაიწყებდით? თქვენ რაღაცები გაქვთ ჩაფიქრებული, რაღაც საკმაოდ ამბიციური პიროვნება ხართ და ილუზიები დაკვებათ თან. ილუზიები არის თქვენი მახასიათებელი ძირითადი. თქვენი ხასიათის მახასიათებელი. იცით რა არის ილუზია, განაცხადი კი არ არის. ოცნებები, ილუზიები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. მაგრამ ის უნდა იყოს ლოგიკური, რეალური, ხო? რაც თქვენ ცხოვრებასთან ახლოს არის და რაც არის თქვენი შესაძლებელი. განა ისე კი არა, როგორც აქ ჩანს, რომ აი თავზევით ძალა რო არ აქვს და ყველაფერს აკეთებთ და არ ზოგავთ თქვენს ჯანმრთელობას. ასე არ შეიძლება ჩემოკარგო. მისმის ძალიან ამბიციური ხართ, გინდათ უკეთესი და უკეთესი, მაგრამ აქ არ მოხდეს აი ესეთი რაღაც ამ უკეთესის ძიებაში არ დაკარგოთ თავი და ჯანმრთელობა. არძივი ვერ საზღვრავს სიმაღლეებს. მან შეიძლება ისე მაღლა ააჭრას, რომ მერე შეიძლება გულიც კი გაუსკდეს და ძირს დაენარცხოს, ხო ესე? ამიტომ ზომიერება დაიცავით, შემოკარგო ზომიერება ყველაფერში. შემდეგ, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს უახლოვეს პერიოდს თქვენთვის. უახლოვეს პერიოდს როგორ ხედავს ოშოცენდარო თქვენთვის? სამყაროსთან დაახლოვებული, კი ბატონო, მეგობრული, ძალიან პარტნიორული, საზოგადოებასთან გადაცარები ურთიერთობა, მაგრამ უახლოეს პერიოდში ეს ყველაფერი, ეს გადაღლა, ეს სულიერი გადაღლა პირდაპირ თქვენს ფსიქიკაზე იმოქმედებს, თქვენს ნერვულ სისტემაზე იმოქმედებს. ამიტომ კიდევ ერთხელ კიდევ და კიდევ გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას, რომ სანანებელი არ გაგიხდეთ და იცით რა, შეიბრალით თქვენი სულის ტაძარი. სამყაროს ჩვენთვის არ მოუცია ჩვენი ორგანიზმი იმისათვის, რომ აი ასე გამოვიყენოთ, ასე ბოროტად რომ გამოვიყენოთ. ჩვენი სულის ტაძარი არის ჩვენი სულის ჭურჭელი. წარმოიდგინეთ, ჭურჭელს რომ რამე მოუვიდეს, ის შიგ თავსი ხომ დაიკარგება, ხო დაიღურება, ხო ფუნქციას დაკარგავს, ხო ესე არა? ასე ადამიანის სხეულიც. ჩვენ სხეულს უნდა მოვიყურათ ძალიან კულტურულად, ძალიან შეგნებულად, რომ სულის ტაძარმა არ დაკარგოს ის. მე მგონი ხვდებით, რასაც ვამბობ. ამიტომ აი ეს შემდეგ, აი ეს თქვენი თავდაუზოგავი, ეს თქვენი მუშაობა, სანანებელი არ გაგიხდეთ. ზედმეტი ილუზია არ მოგივიდეთ, ხო? ვერ რაღაცებს გეგმავთ, იმის იქით კიდევ რაღაცებს გეგმავთ და მოკლედ ამას საზღვარი არ აქვს თქვენთან მიმართებაში, აი ამ ოცნებებს. შემდეგ უახლოვეს პერიოდში როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ? აი აქ ჩანს უბრალოდ თქვენი უკვე ფიზიკური მდგომარეობა. აი უკვე ესეთი თავიდან რო გამოჩნდა ეს ძალიან ისეთი ახრთოვანებული, ძალიან ხიბლში თქვენი ყოფნა, მერე ჩანს თქვენი გადაღლა, უზომოდ გადაღლა თქვენი ჯანმრთელობის პრობლემები.
და ვნახოთ ახლა რა შედეგს გამოიღებს, ხო, აი თქვენი, აი შრომა, ეს ყველაფერი. Ну, იცით და ერთის მხრივ სულიერ კმაყოფილებას, კი ბატონო, სულიერ კმაყოფილებას გამოიწვევს. Да ღმერთმა ქნას, რომ ისე კარგად იყოს, სულ აი ესეც ნაირად გავდავალოთ, ესე ლამაზად. ეს კიდე აქ თავთოთ. ხო, თქვენი სულის სულიერი კმაყოფილება. იცით, რაღაცა დგება თქვენს პერიოდში, თქვენს ცხოვრებაში ისეთი პერიოდი, როცა ბოლოს დაფიქრდებით, იცით, რა ხართ თქვენ? რისთვის მოხვედით ამ ქვეყნად? რა ფუნქციას ასრულებთ თქვენ? რა მისიით ხართ მოსული? გესმით? ერთხელ დაფიქრდებით თქვენ ამას და მიხვდებით, რომ რაღაც უფრო აღმატებული უნდა გააკეთოთ თქვენ. უფრო აღმატებული, აუცილებლად, თორემ ეს შიზოფრენიამდე მიგიყვანთ, ჩემო კარგო. აუცილებლად თქვენ სულიერებაზე უნდა იფიქროთ. და აი აქ ჩანს თქვენი რაღაცა სუფთა სული, რომ ნაბიჯებს გამთ ძალიან წინ დაუხედავად და რომ თავდაუზო გავიხართ და პატარა ბავშვ რომ სჭირდება კარნახი და აი ესეთი მითითება, აი ისე გჭირდებათ თქვენ, რომ გაუფრთხილდით თქვენს თავს. დაზოგეთ თქვენი თავი. აბა ვნახოთ შემდეგ როგორ ხედავთ სამყარო, როგორ ხედავთ აბა თქვენ მომავალში. როგორ ხედავთ, აი ჩემო კარგო, როგორ ხედავთ სამყაროსთან დაახლოებულს ხედავთ თქვენ? ბოლოს როგორც იქნა თქვენ მიხედავთ უფრო მენტალური თქვენი განვითარებით, უფრო დაინტერესდებით, უფრო მეტად დაინტერესდებით. აი მინდა გაჩვენოთ ეს ულამაზესი. აი დასთან აი ესეთი, აი ნახეთ, აი ეს არის ბედნიერების და წარმატების თქვენ ცხოვრებაში დგება პერიოდი, როცა თქვენი შრომით მიღებულ აი ამ ნაყოფს იღებთ, გესმით? ეს ნაყოფი არის თქვენი წარმატება. თქვენი წარმატება და უკვე დრო არის რომ უკვე იყოთ ბედნიერი, ხო? უკვე დრო არის. ესეც გავდოთ გვერდით, აი ესე. აი ჩემო კარგო, აი ეს სამი არკანი თქვენი ბედნიერების სამი არკანია, სადაც ჩანს თქვენი ადამიანობა, თქვენი წარმატება, აი ნახეთ თქვენი წარმატება და თქვენი ბედნიერება და კმაყოფილება. უნდა კარგად დაინახოთ. აი ესე გამოიყურება. აი ჰარმონიაში ხართ თქვენ სამყაროსთან. აი რაღაც აი მიღწეული რაღაც წარმატებით თქვენ კმაყოფილდებით და ძალიან კმაყოფილი ხართ, მაგრამ კიდევ გეუბნებით ჯანმრთელობას მიაქციეთ ყურადღება. ეს უპირველეს ყოვლისა გაითვალისწინეთ. გაფრთხილებები არაერთი ამოვიდა. თუნდაც ეს და ესეც კიდევ ნახეთ რამდენი გაფრთხილებებია, რომ ჯანმრთელობას მიხედოთ. აი და ესეც კიდე. გაფრთხილებები ძალიან უხვად არის. აი ესეც. ხო, ესეც ის ორი ვარიანტი, რომელიც ჩვენ განვიხილეთ დღეს ამ თემასთან დაკავშირებით. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რას დაამთავრებდით და რას დაიწყებდით? რა პერსპექტივები ჩანს უახლოეს პერიოდში თქვენთვის? გაიშალა ორ ვარიანტად ოშოძენ ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გაითვალისწინეთ, ჩემო კარგო, ჩემო კარგებო, ეს გაფრთხილებები და გაუფრთხილდით საკუთარ თავს. მინდა გისურვოთ წარმატება ახლო მომავალში, ჯანმრთელობა, კარიერული წარმატება, ახალი სამსახური, თუ თქვათ ის ძველი არ გაგმაყოფილებთ, კარგი ახალი სამსახური, ორმხრივი სიყვარული პირად ცხოვრებაში და სიკეთე და ბედნიერება ქონოდეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ შემს ტელეფონის ნომერს, რაც წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ.
ხუთი ცხრა ცხრა ხუთი შვიდი შვიდი სამი ოთხი სამი. ვიმეორებ ხუთი ცხრა ცხრა ხუთი შვიდი შვიდი სამი ოთხი სამი. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ და თქვენს მიერ წინასწარ შედგენილ შეკითხვების საფუძველზე გავშალოთ ტარო. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ უშუალოდ ამ შეკითხვებზე პასუხებს და თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა კიდევ ერთხელ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.